მოგესალმებით ყველას ჩემო მეგობრებო ვიდეო ლესონზე. დღეს მე ვაგრძელებ ისევ და ისევ ჩემი ახალი რუბრიკის, ასე ვთქვათ, ვიდეო გაკვეთილების გადაღებას, სადაც მე თქვენ გთავაზობთ Windows 7-ზე, 8-ზე, 8.1-ზე და Windows 10-ზე სხვადასხვა სახალისო თემებს. ეს თემები ძირითად შემთხვევაში ან არის ჩემს მიერ შექმნილი თავიდან ბოლომდე, ან მეგობრებო არის რომელიმე სანდო საიტზე მოძებნილი და უკვე შემდგომში თქვენთვის შემოთავაზებული. დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში მე განვიხილავ ისევ და ისევ ჩემს მიერ შექმნილ თემას, რომელიც შექმნილია გარეულ ცხოველზე, კერძოდ კი მგლებზე, მეგობრებო, და მოდით ნახოთ, თუ როგორი თემა გამოვა ეს, ასე ვთქვათ, ჩემს მიერ შექმნილი ახალი რეპაკი და იქნება თუ არა ის ლამაზი დესკტოპზე. გაყენების შემდგომ ჩვენ ჩვეულებრივი სტილის გაფორმებას ვიპოვით, მეგობრებო. თასკბარი აქ მაინდამაინც არ შემიცვლია ფერით, ვინაიდან და რადგანაც არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ასეთ, ასე ვთქვათ, თემაზე. შეცვლი თუ არა თასკბარის ფერს, ხოლო თვითონ უშუალოდ ფოტოები არის საკმაოდ მაღალი ხარისხის და კარგი გაფართოების, რის შედეგადაც ეს თემა იქცა უნივერსალურად და ნებისმიერი ეკრანის ზომაზე დაყენდება ზუსტად ისე, მეგობრებო, როგორც ორიგინალი ზომა. როგორც ხედავთ, ამ თემაში საკმაოდ ბევრი მაღალი ხარისხის ფოტო არის, მეგობრებო, და თუ თქვენს გიყვართ, ასე ვთქვათ, მგლები, შეგიძლია დააყენოთ ეს ფოტო თქვენს, ასე ვთქვათ, დესკტოპზე და გაალამაზოთ თქვენი დესკტოპი საყვარელი ცხოველით. დღეისათვის კი სულ ეს იყო, რას თქვენთვის მინოდა შემომეთავაზებინა. თუ რაიმე შეკითხვები გაგიჩნდებათ, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში Misho 1207. ასევე მიმართავ იმ პიროვნებებს, მეგობრებო, ვისაც გაქვთ თხოვნები, კერძოდ პიროვნულ, ასე ვთქვათ, თემებთან დაკავშირებით, მაგალითად გსურთ ფილმიდან, თამაშიდან, რაიმე ცხოველზე, ავტომობილზე, საფეხბურთო კლუბების, სპორტიდან, არა აქვს მნიშვნელობა, თემის გაკეთება გთხოვთ, დაწეროთ კომენტარებში და მე თქვენი თხოვნისამებრ შევასრულებ, ასე ვთქვათ, თქვენს მიერ დაწერილ თხოვნას და შევესწრები, რომ გავაკეთო ის თემა, რასაც თქვენ მთხოვთ. დღეისათვის კი სულ ეს იყო, მეგობრებო, ყველას გიხდით ძალიან დიდ მადლობა ყურადღებისათვის.